აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე აფხაზეთის მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციაში სპორტსმენებს შეხვდა და აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრთან ერთად დევნილი ახალგაზრდების ვარჯიშს დაესწრო. მთავრობის თავმჯდომარე ფედერაციის წარმომადგენლებს, სპორტსმენებსა და კლუბების ხელმძღვანელებს გაესაუბრა. სპორტული ინფრასტრუქტურა დაათვალიერა და დევნილებში სპორტის პოპულარიზაციის აუცილებლობასა და აფხაზეთის მთავრობის მხრიდან მხარდაჭერაზე ისაუბრა. აფხაზეთის მთავრობის მთავარი პრიორიტეტია და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა სპორტის ხელშეწყობა და მათი აქტივობების წახალისება. ვეწვიეთ მაგიდის ჩოგბურთის გუნდს დიოსკურიას, სადაც გავეცანით მათ სპორტულ საქმიანობას. აფხაზეთის მთავრობა სამომავლოდ აქტიურ მხარდაჭერას გამოუცხადებს მათ და ზოგადად სპორტის მიმართულების განვითარებას. ამჟამად ვემზადები ევროპის ჩემპიონატისთვის, ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ღირსეულად წარვადგინო ჩემი გუნდი და ქვეყანა საერთაშორისო ასპარეზზე.